Am septembris pirze, agarari skari. Tsaze shercheneli ghrubelia titio. Shen qualaze metat giqo sheni kmari me qualaze metat kmari me qvars vito. Qovildilit qotsnit, aghvizebda sheni sinatipe kheli zurgze alaks nishnavs, mag dros me var saxlshi da araprs mtkmeli ratkan chem kmars svakan, zghvis satsolshi tsinevs. Gigwars, როცა შეადაუმზადებ სათილს განაბული მერე, ყელთან ხელებს ბანტავ, მაგ დროს ჩემთან სახლში რაღაც ფილმი გადის, იქ სცენარით ცოლი არ ბრუნდება ქმართან. საძინებლის კარებს ღამე ცხრა ჯერ ასავ, დაგანგებას ქალურ ზმიენდობი თითქოს, მე კი იმ დღეს ქმარმა, ისე გამაბრაზა, ყოველ ღამე მხოლოდ პატიებას ითხოვს, თქვენთან დილი ცუმთლად დაცლილი ევნება. Ჩვენ შორის კი სიტყვა დაიცალა თვითონ. გიყვარს შენი ქმარი, ისე ნება ნება. მე კი მიყვარს ქმარი, ნელთბილად და ვიტ.